აი აქ არის გამოსახული საიდუმლო წერობა. საიდუმლო წერობა. ესე იგი, უფალი თავის 12 მოწაფესთან ერთად, რომელსაც 12 მოციქული უწოდა. უფალმა თავისი მოწაფეებიდან ამოარჩია 12 და ეხლა ამ 12-ს ამოარჩევდა მათი ღირსების მიხედვით, არა ისე შემთხვევით ხო არ ამოარჩევდა. ეს 12 ეთყობა სხვებთან შედარებით უფრო მეტად ღირსეული იყო და ამიტომაც ღმერთმა იცის ვინ ვის გულში რა არის, ვინ როგორ ამოარჩიოს და ეს 12 ამოარჩიო. მაგრამ მერე ნახეთ რა მოხდა. აი თქვენ იცით რომ ოთხშაბათ დღეს რა მოხდა, რის გამო მარხულობთ ქრისტიანი? აბა აბა რის გამო მარხულობთ ოთხშაბათს? რა მოხდა ისეთი მნიშვნელოვანი? აბა თორნიკ, ქრისტე შეიპყრეს ოთხშაბათს? აბა რა მოხდა ოთხშაბათს? აბა შენ გითხარი რა მოხდა ოთხშაბათს? იესო ქრისტე გაყიდეს. იესო ქრისტე გაყიდეს. აი ეს არის იუდა ისკარიოტე, რომელმაც იესო ქრისტე გაყიდა. გაყიდა ახლა რას ნიშნავს? გაყიდა ზოგჯერ ჩვენ გვესმის არასწორად. ეგრე შეიძლება ვიღაცა რაღაცა ნივთს ყიდის. ხო, ხომართა რაღაცა მაღაზიაში რაღაც იყიდება. გაყიდა რას ნიშნავს? იუდა ისკარიოტელი წავიდა იმ ადამიანებთან, ვისაც ქრისტესი შურდა და ვისაც ქრისტეს შეკრობა და სიკვდილი უნდოდა. ოღონდ არა ხალხის თანდასწრებით რომ შეეპყროთ, არამედ ცალკე, იმიტომ რომ ხალხში ისინი დაფასებულ ხალხად ითვლებოდნენ, ფარისევლები, ჯულისმოძღვრები, ძველი აღთქმის მღვდელმთავრები დაფასებულ ხალხად ითვლებოდნენ და არ უნდოდათ რომ ხალხის თანდასწრებით იესო ქრისტეს შეეპყროთ და მათი ღირსება დამცრობილი იყო ამით, იმიტომ რომ ქრისტე უყვარდა ხალხს, უბრალო ხალხს უყვარდა, დაყვებოდა, უსმენდნენ. ამიტომაც არ უნდოდათ რომ ესე შეეპყროთ. და ეძებნე რაღაცა ხელსაყრელ შემთხვევას. და იუდა, რომელიც თავის დროზე უფალმა 12 მოწაფეთა შორის ამოარჩია, აი ნახეთ ადამიანი როგორი ცვალებადია, კიდე მე ამის თქმა მინდა. შეიძლება დღეს ღირსეულად იქცეოდა, მაგრამ ეგ არ არის გარანტი იმისა, რომ ხვალდაზეგაც ეგრე მოიქცევი. თუ არ გაფრთხილდი, შეიძლება ხვალდაზეგ ძალიან უღირსად მოიქცევი. იუდა იესო ქრისტეს სახელით კიდევაც ქადაგებდა, სასწაულებს აღასრულებდა. მაგრამ ნახეთ ბოლოს როგორ მოიქცა, აი ამ ფულის გამო, რასაც უკარო მალავს, ხედავთ, პატარა ხისა უჭირავს ძველქართულად ბადრუცი. აი ამის გამო წავიდა და იესო ქრისტე გაყიდა 31-ლად. ანუ რას ნიშნავს გაყიდა? მივიდა და უთხრა, რომ მე გაპოვნინებ ისეთ ხელსაყრელ შემთხვევას, რომ ხალხის გარეშე შეგაპყრობინებთ იესო ქრისტესო, რაც შემდეგ მოხდა უკვე გეცსიმანის ბაღში. ეს გეცსიმანის ბაღი ელეონის ანუ ზეთისხილის თაზე მდებარეობდა და იესო ქრისტე და თავისი მოწაფეები ხშირად იკრიბებოდნენ ამ ბაღში. ხშირად იყვნენ აქ ერთად და აი ამის შემდეგაც უკვე ეს არის უკვე დიდი ხუთშაბათი, მანამდე იყო დიდი ოთხშაბათი, როდესაც იუდამ გაყიდა თავისი მოძღვარი. აიღო 30 ვერცხლი იმის სანაცვლოდ, რომ მე თქვენ გადმოგცემთ იესო ქრისტეს ხელსაყრელ დროს. და ეს უკვე დიდი ხუთშაბათია, როდესაც იესო ქრისტემ თავისი მოწაფეები პირველად აზიარა თავის სისხლსა და ხორცს, აი ზიარების საიდუმლოს აქ დაედო საფუძველი. ეს არის პირველი ზიარება, საიდუმლო სერობა. და იუდაც ეზიარა ბავშვები. და წერია, რომ როდესაც იუდა ეზიარა, ამ დროს იუდაში ეშმაკი შევიდა. ჩვენ ხო ვიცით, რომ ზიარება განმამხთობელი ადამიანს განახვდობს, მაგრამ აი როგორც იუდა ეზიარა, ეგეთი ზიარება არ არის განმამხთობელი, არ არის მაცხოვნებელი. იუდა როგორ ეზიარა? გუშინ შეპირდა ვიღაცებს, რომ ხვალ ამას და ამას ბოროტებას გავაკეთებო, ბოროტება არ იქნებოდა თავისი მოძღვარი რომ გაეცა. და აი ამ გულით მივიდა და ეზიარა. ანუ რა, დაუშვათ, მე რაღაცა ცუდ საქმეს ვაპირებ ხვალ. აი ვიღაცა მაწყენია და შური უნდა ვიძიო ხვალ. დღეს რომ მივიდე და ვეზიარო, იგივე ზიარება როგორც იუდა ეზიარა. ეგრე არ გამოვა? იმიტომ რომ მე თუ ნანობ ჩემ ცოდას, ესე იგი მე ვამბობ, რომ მე აღარ გავიმეორებ ამას, მაგრამ მე თუ ვაპირებ, რომ ხვალ ჩავიდინო რაღაც ცოდო, ან ვიღაცა მოვატყუო ხვალ,
ან რაღაცა ცუდი სიტყვა თქვა ხვალ, აი ვაპირებ რომ ეს სკოლაში რომ მივალ, ვიღაცა უნდა მოვატყუო. ან ვიღაცას უხეშად უნდა მოვიქცე. და მე თუ დღეს ვეზიარე, აი იუდასნაირი ზიარება გამოდის ეგ. აი ამ საიდუმლო სერობაზე უფალი ადგან ჩაასხა საბანელში წყალი, მოირტყა ტილო და დაიწყო მოწაფეების ფეხების დაბანა. ყველასთან მივიდა და ყველას დაბანა ფეხები. წარმოიდგინეთ, იესო ქრისტე ხომ არის ღმერთი, რომელიც ადამიანად მოვიდა. ადამიანად მოსული ღმერთი, აი ვინც მთელი ეს სამყარო შექმნა, არა, მთელი თავისი დიდებულებით და მშვენიერებით, ის მოვიდა ერთ-ერთ იმ ადამიანად, რომელიც თავისივე შექმნილია. ასე წერია, მონის ხატი მიიღო. ადამიანად მოვიდა და ადამიანებს ფეხები დაბანა. როგორი სიმდაბლეა, წარმოიდგინეთ, აი როგორი უბრალოება. და როდესაც მივიდა და დაბანა, მე დაჯდა და ეუბნება, რომ თქვენო, მე მიწოდებთო მოძღვარო და უფალო. და მე მართლაც ვარო თქვენი მოძღვარი და უფალი და მე თუ თქვენ ფეხები დაგბანეთო, ამითი მაგალითი მოგეციტო, სახე მოგეციტო, მაგალითი. რომ თქვენც ერთმანეთს ასე ფეხი უნდა დაბანოთ. ანუ ფეხი დაბანოთ პირდაპირ გაგებითაც შეიძლება, რომ იგულისხმა. აბრაამი არ ბანდა ფეხებს, სტუმარი რომ მოსდიოდა, ფეხებს დაბანდა, გაუმასპინძლდებოდა. სხვათა შორის, აი მე არ დამოვიწყდება. ნიკოლოზიც იყო სხვათა შორის. 2019 წელს ჩვენს ეპარქიაში აღესრულა სოფლების დალოცვა. სოფლების დალოცვა და მივდიოდით, ესე იგი, ну ჩვენ შეგხვდა აქედან სათემოდან დავიწყეთ, ესე ფეხით გავიარეთ ის თელი სოფლები და ბოლოს დიჩში დავამთავრეთ. სადაც დაგვიღამდებოდა იმ სოფელში ურჩებოდით და მერე დილით ისე ავდგებოდით, წავიდოდით იქ წყალკურთხევას ჩავატარებდით, იქ რაღაც რაც საჭირო იყო ყველაფერი სახურებას, მერე ვაგრძელებდით ფეხით გზას და ერთ-ერთ სოფელში ქორდი არის ასეთი სოფელი. რომ მივედით, ერთი საოცარი კაცი დაგვ აი მართლაც ახლა რაზეც ამბობდი ფეხების დაბანაზე. მოვიდა, მოგიტანა იმ წყალი. ფეხები დავიბანეთ და ჩვენ არ დაგვაცადეთ, აიღო თვითონ გადააქცია ეს წყალი. და არ დაგვანება რომ ჩვენ გაგვეკეთებინა. თან ეს შუახნის კაცი იყო, პატარა კი არ იყო და არ ვიცი აი მე გაკვირვებული ვიყავი მისი ასეთი სტუმართ მოყარებ. მოვიდა მერე ყველას სათითაოს ნასკები დაგვირიგა რომ ესო ჩემ სახეზეო ჩაიციტო და არ ვიცი როგორ აბრაამი რო სტუმართ მოყარე იყო ესეთი სტუმართ მოყარეობა გამოიჩინა იმ კაცმა და ესე იგი დღესაც შეიძლება რომ აი პირდაპირი გაგებითაც შეიძლება გაიგო რომ ადამიანს ფეხის დაბანო და არითა კილო ჩვენ იმასთან შედარებით აი შვილი სტოლები ვიყავით მაგრამ აი ესე სიყვარულით მოგვეგზავნა იმიტომ რომ ის ნამდვილად ქრისტიანულად მოიქცა. ქრისტე ხო ასე მოიქცა, თავის მოწაფეებს ფეხი დაბანა. ხო და ჩვენ ამითი გვითხრა რომ შენ კი არ უნდა იუკადრისო, შენს მოყვას რაღაცა ჭირდება. არამედ უნდა თავი დაიმდაბლო. რა მოხდა რომ გაუკეთო? რა დაშავდება? რა ადამიანი რო იტყვის რომ მე ეს როგორ მეკადრება და როგორ ღმერთს ეკადრებოდა ფეხები რო დაბანა ადამიანებს? აი ესე რო თქვა. მეც რო ეთქვა რომ მე როგორ მეკადრებ, მაგრამ ანე გარეთ. იმიტომ რომ ღმერთში ძალიან დიდი სიმდაბლეა, ენით უთქმელი სიმდაბლე, ამას ადამიანის გონება ვერ მიწდება. შემდეგ რა ხდება? უფალი ეუბნება მოწაფეებს, რომ ერთი თქვენგანიო არის გამცემელიო. ღმერთმა ხო წინასწარ იცის, ვინ რას გააკეთებს. ამას რატო ამბობს, იცით? უნდა რომ იუდა გამოასწოროს. იუდა უნდა რომ გამოასწოროს და აკითხებიან ახლა ვინ არის ივანე ღვთისმეტყველი ყველაზე ახალგაზრდა იყო მკერდზე იყო მიყრდნობილი და პეტრე მოციქული თვალით ანიშნებს რომ კითხავ აბა ვინ არისო ვიზე ამბობსო და კითხავს და უფალი ამბობს რომ ვინცო ჩემთან ერთათო ჯამშიო პურს ჩააწოფსო ის არისო გამცემელი ოღონ ამას ყველას გასაგონად კი არ ამბობს ამას იუდასთვის ამბობს რომ იუდა მიახვედროს რომ მე ვიცი რომ შენ ამას აპირებ. და იუდა ადგა და წასვლას აპირებს და უფალი ეუბნება რომ წადიო და გააკეთე მალევე რასაც აპირებ.
ნახეთ, აი წადდა, მალევე გააკეთე, რასაც აპირებო. მოციქულები ფიქრობენ, ალბათ რადგან ეს ყველა საერთო გვადრუცი, ანუ ქისა იუდას აქვს და მათ საჭიროებაზე ფიქრობს, ან გლახაკების დახმარებისთვის უთხრა, ან დღესასწაულისთვის რომ მოემზადებინა, დიდი დღესასწაული მოდიოდა. მოწაფეები ფიქრობენ, ალბათ მაგიტო უთხრა, მაგრამ იუდა მიცოდა რატომაც უთხრა. იუდა მიახვედრა უფალმა, რომ მე ვიცი, რომ შენ გულში ერთ ჩანაფიქრი გაქვს, რომ აეღო მაგაზე ხელი. მერე წავიდა იუდა და რომ მორჩა ეს საიდუმლო სერობა, წავიდნენ, როგორც გითხარით, გეთსიმანის ბაღში. იუდამ ნახა ის ჯარისკაცები, ვინც უნდა მიეყვანა და შეეპყროთი ეს. და ეუბნევა ამ ჯარისკაცებს, რომ მე რომ მივალო, ვისაც ვეამბორებიო, ის არისო უფალიო. და ის შეიპყარით. აი თვითონ ახლა დააკვირდით ესეთ რაღაცას. მოძღვარი და თავისი მოწაფეები. თურმე ისე უბრალოდ ეცვა იესო ქრისტეს. ესენი დანარჩენები ძალიან ღარიბი ხალხია, გალილეველი მეთევზეები. აი რა უნდა ჰქონდეს ახლა გალილეველ მეთევზეს ღარიბ კაცს, რომ ჩაიწოს. მაგრამ თურმე უფალსაც ისე უბრალოდ ეცვა, რომ ამათგან არ გამოირჩეოდა არაფრით, იმიტომ რომ არავინ არ იცოდა, რომ ის უფალია. ამიტომაც უთხრა, ვისაც ვეამბორებიო, ესე იგი ნიშანი ამითი მოცემული მაქვს და ეგ არის და ეგ შეიპყარით. და როდესაც იუდა მოდის უფალთან, იესო ეკითხება იუდას, რისთვის მოსულ ხარ, მოყვასო? წარმოიდგინეთ, აი როგორი ქვის გული უნდა იყოს, რომ არ დადნეს? განა არიცოდა უფალმა იუდა რისთვის მოვიდა, მაგრამ იუდაში უნდა გაჩენილიყო ეს კითხვა, მართლაც რისთვის მოვიდა? გახსოვთ თავის დროზე ადამს რო უთხრა, ადამ სადახარო? რატო უთხრა? განა არიცოდა სად იყო, მაგრამ ადამი რო დაფიქრებულიყო, რა შეცოდა? კაინს რო უთხრა, კაინ სად არის შენი ძმა აბელიო? კაინ განა არიცოდა სად იყო, მაგრამ კაინში უნდა სინანული გაჩენილიყო, რომ მე მოვკალი ჩემი ძმა და სად არის? აღარ არის. და აქაც იუდას ეკითხება, იუდა რისთვის მოსულყარ, მოყვასო? უნდა დაფიქრებულიყო, მართლაც რას იბოროტისთვის მოვედი? და მე რო ეამბორა იუდა, იესო ქრისტე ეუბნება, ამბორის ყოფითა გასცემ ძესა კაცისასაო? ანუ ეს ამბორით გასცემო შენს მოძღვარს, რომ ამ ყველაფერს რატო ეუბნება, რომ ღმერთს არც ერთი ადამიანის დაღუპვა არ უნდა? ბოლომდე იუდასაც უფრთხილდებოდა, რომ იუდა არ დაღუპულიყო, მაგრამ იუდა უკურნებელი დარჩა მაინც სამწუხაროდ.